Coalition Cartulios Nebisevri, Kahakalaz, Goris Rayonis, Soplebis, Kemoat, and his Edis, Navisista, Electropicasis, Dasaklebis, Mosaklebash of Tamati, Problem of Invoismina, the Mosaklebas, Cartulios Nebis, Samum of Luke, maybe Gasno. Adilobriobis, Gans had a bit Mosaklebis, Didin Azilisha, whereas she's Gamu Vermida, Kemoat, and she vitaribas, Goris Sakrebushia, and his deputatis, Tito Chanchevia with Debuda. From Miss Mosaklebis, Kmitiri, then after he left Adilobriobs from Coalition, she was the army solution. Ისეთ რაღაცას არ დაკვირდებითა ვერ გეტყვით და არ გეტყვით რომელიც არ გაკეთდება და რომელიც არ გაკეთებადია იმიტომ მთელი ჩვენი ცხოვრება ასე მოვდივართ და ასე ცხოვრობ ბატონი ბიძინაც ასე ცხოვრობს რომ რასაც ამბობს სიტყვა ამ ადამიანისთვის არის უპირველესი ყველაფერზე მაღლა დგას იმას გააკეთებს ისი გაკეთებაც არ შეგვიძლია და რასაც ვერ გავაკეთებთ იმას კიდევ ერთხელ გავიმეთო ნამდვილად ვერ დაკვირდებით და არ დაკვირდებით. რამის 95% დაუსაქმებელია მთელი ახალგაზრდობა. ძალიან პრობლემები და სხვა პრობლემები მაქვს. სხვა მაგრამ ეხლა ხალხსა ზოგს ეშინიან ეხლა რო თქვა სიმართლე. და მე კიდევ რაც ვიძალი მამკლან მე მამკლან სოფელში ტრაქტორი არის რაღაცა მოხლებს. ძალიან ახელებით ვერ გავაკეთებთ ჩვენ აქ.